ბატონო ნუგზარ, მე მინდა შევეხო საქართველოს პირველ პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიასა და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის შორის არსებულ არც თუ ისე ჰარმონიული ურთიერთობას, რომელიც საყოველთაოდ არის ცნობილი. არადა ვიცით, რომ ზვიად გამსახურდია მხარს უჭერდა ილია მეორის პატრიარქობას. რა მოხდა სინამდვილეში, როგორ შეაფასებდით ამ ფაქტს? კი, მართალია, თქვენ რასაც ძეთ მაგაში გეთანხმებით, რომ ზვიად გამსახურდა იმ პერიოდში იმ მიტროპოლიტებს შორის ვინც მაშინ იყო სალსახად მეუფე ილიას უჭერდა მხარს. ეს არ არის რაღაც საიდუმლო და ყველა მიცის. ის პიროვნულად ზვიად გამსახურდია, წინააღმდეგი იყო. აერჩიათ ესეთი მოხუცი, თქვათ, ფიზიკურად, ხა მაინც შეზღუდული ფიზიკური უნარები ქონდა, სიარულიც კი უჭერდა მაშინ მეუფე რომანოს. ის კატეგორიული წინააღმდეგი იყო, ამას წერდა ის თქვა თავის გამოცემებში, ის მიტროპოლიტ გაიოზის წინააღმდეგიც იყო, არ უნდა ის რომ გასულიყო პატრიარქი და იმ ფონზე ვინც იყვნენ, გასაგებია ილია შიულაშვილს უჭერდა მხარს. და აი რა გახდა ეს დაპირისპირების მიზეზი რა იყო? აი განსაკუთრებით 99-92 წლებში, ეს იყო ეს კრიზისული პერიოდი, ძალიან მძიმე პოლიტიკური ვითარება, იდეოლოგიურად სხვადასხვა მხარეს ყოფნა თუ აი რამ გამოიწვია ეს დაპირისპირება? ესე ძალიან ძნელია, მაგრამ ჩემი ვარაუდებით. დიახ, თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენი მოსაზრება მაინტერესებს. ჩემი ვარაუდებით ზვიად გამსახურდია უნდოდა რომ ეკლესიას, მათ შორის პატრიარქს და ეკლესიას ჰქონოდა უფრო გამოკვეთილი ისეთი პოზიცია, როგორც ეროვნულ მოძრაობაში იყო, ეს უფრო გამოკვეთილად ყოფილიყო. დიახ. რაც ახლა თქვენ აი მე არ ვიტყვი რომ დაპირისპირება იყო, მაგრამ რაღაც ესეთი ამის შესახებ შეიძლება რაღაც სურვილები კამათიც იყო, იმიტომ რომ გამსახურდა ეროვნულ მოძრაობის ნაწილს, უნდა რომ ეკლესიის პოზიცია მკვეთრად ყოფილიყო, ესე გამოკვეთილი. მაგრამ მე მესმის თვითონ პატრიარქ ილია მეორისთან საერთოდ ეკლესიის პოზიცია მაშინ, რომ მათ არ უნდათ რომ რისკის ქვეშ საკუთარი თავი კი არა, ეკლესია, სამღვდელოება, მორწმუნეები დაეყენებინა. ეხლა ესეც შევა ზოგს გაუკვირდით. იცი რა მაპატია დღევანდელი დღიდან, აი ამ გადასახედიდან შეიძლება ყველა ჭუა დავარიგოთ და რატო ესე იგი დავამონათოთ, რატო ესე არ მოიქეცეთ. ეხლა თავი წარმოედგინათ იმ პერიოდში. იმ პერიოდში კი არა, რა პერიოდი გაიარეს. დიახ. იმიტომ თვითონმა მღვდელმთავარმა, რომლებიც წლები, ათწლეულები იყვნენ ეკლესიაში, როგორ გაიარეს, რა გაჭირვებით, მოდმებით თვალთვალით, შევიწროებით, ხო? უნდა მის ესე ფსიქოლოგიური, აი სურათით წარმოვიდგინო და მე ვთვლი რომ ესე განკითხვა არ შეიძლება. მაშინ ისე იცოდნენ, აი რისი თქვათ, აი ეს მანამდელი გამოცდილებაც აძლევდა ამის. დიახ, ბუნებრივია ეპოქას ამიტომ აქვს ძალიან